გესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. დღეს ვისაუბრებ თქვენთვის ოქტომბრის თვე და პირველი კვირა. ოქტომბრის თვეში პირველი კვირა როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში? ოქტომბრის თვე და პირველი კვირა როგორ ჩანს? ოქტომბრის თვე და პირველი კვირა, ვნახოთ ერთი. თქვენი იდეები, თქვენი ნაბიჯების გადადგმა, რა ნაბიჯებსაც დგავთ, აბა ოქტომბრის თვის პირველ კვირაში. რას მოგიტანთ? მოგიტანთ წარმატებას, ღვთისშეწევნა, ღვთისმადლი. პირველი კვირა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. როგორ ნაბიჯებსაც გადადგავთ, აი ისე გაგრძელდება მთელი თვე, თვის ბოლომდე. ღვთისმადლი, ღვთისშეწევნა, დამხმარე, ვიღაცა დამხმარე ჩანს, არ ვიცი, სპონსორია, ვინმე გეხმარებათ, მამა გეხმარებათ, მეუღლე გეხმარებათ, თუ ვინ გეხმარებათ. სამყაროდან, აი ეს კონკრეტული ადამიანები, ვინც შემოგითვალეთ, ხო? იცი, ვიღაცა რო გვეხმარება, ის იგივე სამყაროდან არის დახმარება. მეგობარი დაგეხმარათ, ეს იგივე სამყაროდან არის დახმარება. დედა დაგეხმარათ, ეს იგივე სამყარო გეხმარებათ. აი აქ თქვენ გეხმარებიან, გეხმარებათ ადამიანი ძალიან დიდი სიყვარულით, დიდი თანადგომით. შემდეგ ოქტომბრის თვის პირველი კვირა. აქ ჩანს ისეთი სიტუაცია, რომ თავს უფლებას აძლევთ, რომ რაღაცა გაერთოთ, გული გადააყოლოთ, დრო გაატაროთ, იმხიარულოთ, საკუთარ თავს უყიდოთ ძვირფასი ნივთი ან ნივთები, ან მანქანა იყიდოთ. შეიძლება ბინაც იყიდოთ ოქტომბრის თვეში. პირველ კვირას ჩანს აი ამისი ტენდენციები. როგორი იქნება დანარჩენი ოქტომბრის თვე მთლიანად? რაც შეეხება მესამე არკანს, მესამე არკანი იქნება მერყეობის პერიოდი. მერყეობა თქვენში ძალიან ისეთი წარმატებული არკანია, ეს პირველი კვერთხი, ეს არის მომავალი წარმატება. წინ გაქვთ თქვენ წარმატებული ნაბიჯები და წარმატებული მომავალი. მაგრამ რა ვუყოთ ამ ჩვენს წარუმატებელ წარსულს, რომელიც გადავიდა წარსულში, კი, როგორ არა, გადავიდა, დამთავრებულია ეს ყველაფერი, მაგრამ გარკვეულწილად ხელსაც გიშლით. აი ეს წარსული რაღაცა გიშლით ხელს, რაღაც ძაფებით ხართ, ენერგეტიკული ძაფებით დაკავშირებული აი ამ წარსულთან. ეს წარსული თქვენ არ გიშვებთ, რომ გადადგათ ნაბიჯები მომავლისკენ, არადა მომავალი კარგი გაქვთ. მომავალში თქვენ გაქვთ ისეთი იდეები, ისეთი გეგმები, ისეთი მიზნები, რომ მოკლედ უნდა აი ნაბიჯის გადადგმას აპირებთ, მაგრამ ფანტაზია არ ყოფნით, თუ რაღაცა შებოჭილობა, რაღაცა გიშლით ხელს, რომ თქვენ ნაბიჯი გადადგათ წინ. შეიძლება საზღვარგარეთ წასვლასაც აპირებთ, მაგრამ აი ამაშიც გიშლით ხელს. წარსული, წარსულის კუდები, აი ასე რომ ვთქვა, წარსულის კუდები. კარგით, ეს იყოს აქ. შემდეგ ვნახოთ პირადი საკითხები. ოქტომბრის თვე და პირველი კვირა. ოქტომბრის თვის პირველი კვირა. როგორ ჩანს თქვენს პირად საკითხებში? აბა ვნახოთ. პირადი საკითხები. ამოვიდა კვერთხების მეფე. ამოვიდა სიყვარული, ურთიერთობა. აი ნახეთ, თქვენ გზაგი ჩანს. გიჩანთ, გზაგი ჩანთ. შორი გზა. შორ გზაზე წახვალთ. თქვენ მიატოვებთ აი ამ ურთიერთობას და მაინც წახვალთ შორ გზაზე, რომელიც ამოვიდა აი აქაც. მაინც გადადგავთ თქვენ ნაბიჯს, მაინც წახვალთ შორ გზაზე. რაც შეეხება თქვენს ურთიერთობას, აქ ამოვიდა სიყვარული გრძნობები და ამოვიდა კიდევ ეს პიროვნება. პიროვნება, ნახოთ აბა, შევეკითხოთ ერთი, რამდენად სერიოზულად არის ეს პიროვნება თქვენს მიმართ? თუ არის სერიოზულად, ზურგს, ნუ მიაქცევთ ზურგს, შექმენით ოჯახი, ერთად წადით. მარჯობს. აბა ნახოთ, რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში. ხედველობაში მაქვს სერიოზული ურთიერთობა. რას ფიქრობს ეს ადამიანი? არ ჩქარობს ეს ადამიანი, ფიქრობს, რომ ცოტა ხანს ვიყო ესე, დავაკვირდები სიტუაციას, რატო ვიჩქარო? რატო ვიჩქარო? მანამდე კი ჩემს საქმეს ავაწყობ, მოვძლიერდები ფინანსურად, რაღაცას გეგმავს,
რაღაცას გეგმავს ეს ადამიანი, არ ჩქარობს. თქვენც გიშვებთ. თქვენც გიშვებთ რაღაცა შორგზაზე. მოდი იმანაც მიხედოს თავის საქმეს კარიერულად, მეც აქ მივხედავ ჩემს საქმეს კარიერულად, ორივე მოვძლიერდებით. მერე როცა ჩამოვა, მერე როცა ჩამოვა. აი თქვენზე ფიქრობს. მერე როცა ჩამოვა, ორივე ვიქნებით გაძლიერებული და შევქმნით ოჯახს. რაღაც აი ესეთი თავისი იდეები აქვს. ვნახოთ აბა რამდენად გაამართლებს ეს მისი გეგმები. რამდენად გაამართლებს მისი გეგმები. თქვენ არ შეგაშინებთ, მაგრამ ძალიან ბევრია შემთხვევა, როცა აი ასე შეყვარებულები შორდებიან. მიდის ერთი საზღვარგარეთ, მეორე რჩება, გადის დრო და სხვადასხვა შეყვარებულს იჩენენ. ერთი საზღვარგარეთ, მეორე აქ და ასე შემდეგ. შორდებიან ერთმანეთს. აბა ვნახოთ ერთი, რამდენად რეალურია თქვენი პარტნიორის ჩანაფიქრი, რამდენად ახდება, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ დაუჯახდეთ. არის პერსპექტივა. თქვენ აქ ჩანხართ როგორც ნაყოფიერების ქალღმერთი. მალე დაოჯახება ჩანს მართლაც. შესანიშნავი ქალბატონი, ლამაზი, მშვენიერი, ჭკვიანი. ნახეთ, მალე თქვენ მალევე დაბრუნდებით უკან. იმიტომ რომ აქ ჩანს რვიანის კვერთხები, ეს არის სისრაფე, ეს არის სიჩქარე, რაღაც ახალი მოდის, რაღაც კარგი ამბავი მოდის. თანაც იმპერატორი ქალია, თქვენი დედობა ჩანს, თქვენი დაფეხმძიმება, დედობა, შვილის ყოლა. და ასე შემდეგ. ამაზე ბედნიერება რა გინდათ? ამისთანა ბედნიერებას რა შეედრება? რომელი საზღვარგარეთ წასვლა და მუშაობა შეედრება? შვილის ყოლაზე დიდი ბედნიერება არსებობს რამე ქალისთვის? აი, ეს მიყურებს სურვილის ასრულება. სურვილის ასრულება ტუზების კვერთხი ამოვიდა, უფრო სწორად კვერთხების ტუზი. კარგით, ესე იგი, ტენდენცია ოქტომბრის თვის პირველ კვირაში არის ასეთი, როგორიც გითხარით. შეიძლება ხანმოკლე წასვლა იყოს რაღაც საზღვარგარეთ და თქვენი პარტნიორიც მიხედავს თავის საქმეს და თქვენც მიხედავთ იქ თქვენ საქმეს, მაგრამ თქვენი დაბრუნება ჩანს მალევე და თქვენი დაოჯახება. ეხლა ვნახოთ კარიერული წინსვლა. როგორ ჩანს კარიერული წინსვლა, ვნახოთ აბა. კარიერული წინსვლა. თქვენი პარტნიორის თანადგომით მარტო გაგიძნელდებათ. მარტო არაფერი არ გამოგივათ. დაგეხმარებათ თქვენი პარტნიორი, გვერდში დაგიდგებათ და აი ასეთნაირად კი ბატონო, ერთად ძალა ერთობაშია როიტყვიან, ერთად მიაღწევთ ყველაფერს. ერთად ჩანაფიქრი არის, იდეები არის, მიზნები არის. ვნახოთ აბა წყალქვეშა დინებები, თუ არის ადამიანი ვინმე, ვინც გიშლით ხელს. შევეკითხოთ ერთი ტაროს. ვინ არის ის ადამიანი, ან თუ ჩანს ასეთი ვინმე, ვინც გიშლით ხელს. ნახოთ. ვინც გიშლით ხელს. ასეთი ადამიანი არ არსებობს, მინდა გითხრათ. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორის და სცენარისტიც. ბევრი ლაპარაკი არ გიყვართ, რაც ძალიან კარგია. საკუთარ გეგმებზე და მიზნებზე არ საუბრობთ თქვენს მეგობრებთან, მეგობრებთან კი არა, არც ოჯახის წევრებთან არ საუბრობთ. და ეს ძალიან გეხმარებათ თქვენ იმისათვის, რომ იყოთ წარმატებული და მიაღწიოთ რაღაცა წარმატებას. კარგით, ნახოთ აბა, შევეკითხოთ ერთი რუნების ტაროს, როგორ ხედავთ თქვენ ოქტომბრისთვის პირველ კვირაში თქვენი წარმატება როგორ ჩანს. რუნების ტარო, ეს არის ძალიან ძლიერი თვითონ რუნა, ეს არის საიდუმლო ანბანი, სკანდინავიური ანბანი და სკანდინავიელებმა აი ამ ანბანში ჩადეს რაღაც ძალიან ისეთი მაგიური ინფორმაციები, რაც მოდის დღემდე. ვნახოთ ოქტომბრისთვის პირველი კვირა როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში. ოქტომბრისთვის პირველი კვირა, დაოჯახების თემა. დაოჯახების თემას ეყრება საფუძველი, ჩემო მეგობრებო.
ყველანაირად კარგი არგანი ამოვიდა. ინფორმაცია, რომელიც ჯერ არიცით, მაგრამ აუცილებლად გამჟღავნდება. სულ ახლო მომავალში. ბედნიერი ინფორმაცია. ბედნიერი მომავლით. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის რუნების ტაროსაგან. ნახეთ თქვენ ძალიან ისეთ კაშკაშა თეთრ პალასაზე იმყოფებით ახლა ამ ეტაპზე. ღვთის საჩუქარი რო იტყვიან, ღვთის საჩუქარი, თქვენ გიმართლებთ ყველაფერში, გიმართლებთ მოგზაურობაში, დიდ გზაში, საზღვარგარეთ ყოფნაშიც, ჩამოსვლაში, დაოჯახებაში, დაფეხმძიმებაში, ყველაფერი ახლა არის თქვენი დრო, შეიძლება ითქვას, თქვენი დრო. აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ რა ეს ორი არგანი. შეგიძლიათ გადაუღოთ, დასკრინოთ, შეინახოთ. გადაიღეთ, დასკრინით, შეინახეთ, რომ ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის. ვინც გეგმავთ რამეს უახლოეს პერიოდში, ოქტომბრის თვეში. აი ესეთი ინფორმაცია იყო ოქტომბრის თვის პირველ კვირაზე. პირველივე კვირაში ჩანს ეს ტენდენციები, აი ამ სიკეთეების ტენდენციები, რაც გითხარით, რაზედაც მოგახსენეთ. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი, მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, ტარო გაიშლება აუცილებლად ონლაინში ვიდეოზარის საშუალებით და არა ჩემთან ბინაზე მოსვლით, იმიტომ რომ ბინაზე არავის არ ვღებულობ, მხოლოდ ონლაინში, აი ასე. ვიდეოს არის საშუალებით. ჩავუსხდებით მე და თქვენ. ჩავუსხდებით, ჩავეკითხებით, შევეკითხებით, გამოვკითხავთ ტაროს ინფორმაცია და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დაწყნარებული, გაწონასწორებული. თქვენ ისეთ ინფორმაციებს გაიგებთ ტაროსაგან, რომ ეს ძალიან დაგეხმარებათ ბევრი რამის გადაწყვეტაში. სწორად, ისე როგორც თქვენ წაგადგებათ, ასე ვთქვათ. ასე რომ ჩემო კარგებო, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში გელოდებით. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.